ლევან დედა მიშველეთ ვინმე გემუდარები შემხედე ლევან მიშველეთ ვინმე დედა არ დამტოვოგეხვედები ქალბატონო თინა რამდენჯერ გითხარით წადით სახლში ერთი გამახსენე. გაგამ რა თქვა? რა ვიცი, რაღაც სულ სხვადასხვა ვერსიებს ყვება, დეტალები ეშლება. თან რაღაც ძალიან დაბნეულია. ხო, მაგის დაბნეულობა გასაგებიც არის, მამა. წინ გადაუდგნენ მაგის თვალწინ მოხდა ყველაფერი, თან რა ვიცი შეეშინდა. ისე ძალიან საეჭვო სიტუაციაში კი მოხდა ყველაფერი რა. ლევანს რო რამე მოუვიდეს. აი, არ ვიცი რა. მამა, მაგის გაფიქრების უფლებასაც არ მოგცემთ არავის. ლევანი გამოძურება მდგომარეობიდან, გამოძურება, გესმის? თან ოპერაციამაც ჩაიარა კარგად. კარგი, ნუ მომაქცევ ყურადღებას რა. ვიცი რომ ყველაფერი კარგად იქნება. ლევანი ძლიერი ბიჭია. თანამედროვე მედიცინა ხო იცი? თემური ყველაფერს გამერკვევს. ქვას გახეთქავს და ფაქტებს დამიტებს. კოტე. ალბათ მაინც უნდა გითხრა. მამა ეხლა დარეკეს რომ ლევანი კუაცუდათ. ესე იგი ნიშნობა მაინც ჩაიშალა. ჩაიშალა თუ შენ ჩაშალა? მე ჩავშალე? არა, მე არ ჩამიშლია, თვითონ ჩაიშალა. და ჩათვალე რომ მაგრად გაგვიმართლა. ხო და რამდენ ხანს უნდა ვიყო და ესე გამართლების ამარა ძალიან მაინტერესებს. არ ვიცი. ბოლო ვერ გავიგე ლევანს რა დაემართა. აუ რა ვერ გაიგე. ლევანი და გაგა ერთად იყვნენ. მანქანით. გადაუდგა ჯიპი. გადმოვიდა 4 ტიპი, ნიღბიანი. გადმოათრიეს ლევანი და თავში ჩაარტყეს. რა არია გაუგებარი? გჯერა შენ ახლა მაგისი? და რატო არ უნდა დავიჯერო? შეგიძლია ამეხსნა? იმიტომ რომ ძნელი დასაჯერებელია. შეიძლება ძნელი დასაჯერებელია შენთვის, მაგრამ გაგა ტყუილს არ იტყოდა. არ ვიცი. ვიცი რომ ძნელი დასაჯერებელია. იცი რა, მე ვიცი. იმიტომ რომ გაგა არის ლევანის უახლოესი ძმაკაცი. და მეჯვარი სხვათა შორის ეგ უნდა იყოს. აი რატომ უნდა ეთქვა ტყუილი? არ მესმის. არ ვიცი. ამა გაჩერდი თუ არ იცი. კოტე სამონტყოფაში დატოვე? ო. ოღონდ წამოვედი და საში დამერეკეს და მითხრეს რომ ძალიან მძიმე დიაგნოზი აქვს ლევანს. რა დიაგნოზი? ახლა ზუსტად არ მახსოვს რა ქვია, მაგრამ მძიმეა. და შეიძლება კიდევ უფრო დამძიმდეს. ნუ მოკლედ ახლა კოტეს აღარ ეცლება და მთელი კორპორაციის საქმეები შენი მისახედი იქნება. ეგ ხო, სანამ ლევანი არ გამოჯანმრთელდება. სანამ ლევანი არ გამოჯანმრთელდება, ან არ. ლევანს არაფერი მოუვა. გაიგე? მოიცა, სანამ მე წასული ვიყავი, შენ და კოტემ ერთმანეთს გული ხო არ გადაუშალეთ? შენ სულელი ხო არ ხარ? აბა რა გინდა? ნიშნობის ჩაშლა გინდოდა? ვერ ჩაშალე. ვერც იჩალიჩე. მერე უცებ ყველაფერი ისე მოხდა, როგორც ჩვენ გვინდოდა. რატომ ხარ კიდევ უკმაყოფილო? ლევანის ასეთ დღეში ჩაგდება არ მინდოდა.
ნამდვილად არ მინდოდა. მე არ მინდა რაჩა. რატო დედიკო დღეს თელ დღე არაფერი არ გიჭამია? არ მინდა და ნუ დაიწყებ ახლა რა. კაი, ნანა, ნუ დაეძალე. მეც ესე ვარ, რომ ნერვიულობ, ვერაფერს ვერ ვჭამ. ეს დედაჩემი რატო არ ეკავს? ხო იცის რა დღეში ვარ, როგორ ნერვიულობა რა? კარგი რა, შენი თავი აქვს ახლა. დედა რა დღეში ჩავარდით? ღმერთო ეს რა დაგვემართა? ან ლევანთან რა ქონდათ საერთოდ გასაყოფი? ლევანს არც არავისთან არაფერი არ ქონდა გასაყოფი და არც გასარჩევი. და საერთოდ ეგეთ ტიპებთან არც მეგობრობდა რა. აბა ვინ დახვდა რატო სცემეს გამაგებინე? არ ვიცი, მართლა არ ვიცი რა. მე მამაჩემ ესეთი დაბნეული ჯერ არ მინახავს. იცი რა ვფიქრობ? აი იმ პირველ ჩხუბსა და ამ ჩხუბს შორის მე მგონი რაღაც კავშირია. პირველი ჩხუბი რომელი დანელიასთან რო ქონდა რაღაც? ხო. ფუ როგორ მეზიზღება ეგ ტიპი? ისე მიზეზი კი არ ვიცი რა მოხდა მაშინ. რა და ვიღაც ქერანაშა. კაი რა დედა. მართლა ვიცი. რა იცი მართლა მითხარი? არა, მეც ვერ გეტყვი შანსი არა. დედიკო, ჩემ თავს გაფიცებ მითხარი, იმიტომ რომ შეიძლება იმ ჩხუბს და ამ ჩხუბს შორის რაღაც საერთო გამოვნახო. აუ ნონა, თინას გეფიცები, მართლა არაფერი არ ვიცი. ერთადერთი ის ვიცი, რომ ლევანი ვიღაც ქერანაშასთან ერთად იჩნდებოდა და მე მარიამის გამო დაშორდა რა. ეგეც იცი? ხო. იქნებ იმ ქალმა მიუგზავნა ვიღაც ტიპები. აუ არ ვიცი, მართლა არაფერი არ ვიცი რა. ხედავ კიდე გათიშული აქვს თინას. დედა, ნეტა რა ხდება? აუ ისე ჯდომას რა აზრი აქვს? წამო რა წავიდეთ. ბატონმა კოტემ თქვა, მოხუცი მარტო არ დატოვოთ, ცოდოაო. აუ ბაბუს უდამოვიწყ. ნაცი მიდი რა დაუძახე, გეხვეწები გამოვიდეს. კაი. დედიკო, იმ ქალზე მეტი არაფერი არ იცი? არა ნონა, არც სახელი ვიცი და არც გვარი. ვის ეცოდინება? ვის და თემოს. თემოს და გაგას. იმ დღეს საავადმყოფოში რაღაცაზე ჩურჩულებდნენ. თემურიცი რა? შენ თუ გადაიფიქრე და აღარ გინდა იმის გაკეთება, რასაც ჩვენ ვაპირებდით, შეგიძლია პირდაპირ მითხრა. სწორედ ეხლა მაგის დრო უნდა გამოვიყენოთ ეს მომენტი. კი ბატონო, უკეთესი იქნებოდა, რომ ლევანს არაფერი არ დამართოდა და ისე ჩაშლილიყო ეს ნიშნობა. მაგრამ იქნებ უკეთესიც ასე რომ მოხდა. რაზე ლაპარაკობ არ ხვდები? იმაზე ვლაპარაკობ, რომ შეიძლება ჩვენთვის უკეთესიც იყოს ასე რომ მოხდა. და კიდევ უფრო უკეთესი თუ ლევანი არა. გველი ხარ. არა. ლევანი ჯერ არ უნდა მოკვდეს. ჯერ არ უნდა მოკვდეს, არა? ჯერ. ლევანი რო ახლა მოკვდეს. კოტესთვის ეს ძალიან დიდი ტრავმა იქნება და მე შეიძლება შეეცადოს სამსახურში საქმეს გადააყოლოს გული. რაც შეიძლება დიდხანს უნდა იყოს ესე. რო ჩვენ ყველაფერი მოვასწროთ და მე უკვე სულ ერთია. ჩვენ ხო აქ აღარ ვიქნებით. აიცა საერთოდ არ გეცოდება. კი, როგორ არ მეცოდება. ახალგაზრდა ბიჭია. მაგრამ მე თუ ეს ასე მინდა, ჩემთვის სულ ერთია. არა, მე ლევანზე არ გეკითხები. საყვარელო. კოტე? ლევანი რომ მოკვდეს, კოტე მაშინაც არ შემეცოდება. შეხო იცი რომ მინდა კოტე გავანადგურო. უნდა მოვსპოდა თუ მე ამაში. სრულიად შემთხვევით. ვიღაც ნიღბიანები დამეხმარებიან. ძალიანაც გამეხარდება. ესე ძალიან გძულს. ზულს? იცი რატომ არ კარგ ხასიათზე? რატო? სიამოვნებს იმის შეგრძნება, რომ კოტე ეხლა ძალიან უბედურია. თან აბსოლუტურად უმწეო და ამ თავის უბედურებას ვერაფერ თვაშველის. რა იყო? კოტე ხო არ შეგეცოდა?
მე მგონი შენ უფრო უნდა გზულდეს კოტე. იცი რა მე მგონი ხა ჯობია ავდგეთ. წავიდეთ სამსახურში. და მივხედოთ საქმეს. თემურ. დანელიას გამოყენებაზე არ გიფიქრია? მოიცა დანელია რაში უნდა გამოვიყენო? არ ვიცი ჯერ, მაგრამ ტიპი ნოლზეა. და რამე საინტერესოს თუ შევთავაზებთ, გონია რომ არ მიფიქრია. და არც ვიფიქრებ. ეს კარგად დაიმახსოვრე. კი ბატონო. მაგრამ მე მგონი ცუდი აზრი არ უნდა იყოს. რით ვერ შეელია დანელი ესეთი ამიხსენი? მოგხიბლა? კაი რა. საქმისთვის მჭირდება. ხო იცი რომ იმასაც ძალიან სულს კოტე. იცი მე მგონი შენი სიზუნილიც გვეყობა. რატი ვინ არის? ჰა? რატი ვინ? ფისო, არა. აი ეგ მოდი და ამას ეჩალიჩი. საიდან გაიგე, ჰა? რომ დაიკარგე, მივხვდი რომ რაღაც საშინელებას ჩაიდენდი და იქიდან. აქ როგორ მომაგენი, აქ ამ ზოროში. აქ დაზმირი შენ უკეთეს ადგილას არ დაგმალავდა და ისე. დაზმირის ამბავიც გაუგია ძამიკოს. შენ როგორ მელაპარაკები? შენ ხوار დაგავიწყდა ვინ ვარ? ჩემი ძმა ხარ, ვინ ხარ? ის ლევან აბულაძე კომაშია. დაზმირი ჩამოიყვანე, შენ სადღაც აქ იმალები. მოიცა. მე ყველაზე ძალიან იცი? რა მაინტერესებს? ძმო, კოქსია ეს. კოქსია ეგ. მე ყველაზე ძალიან იცი რა მაინტერესებს. აბა გისმენ. შენ იცოდი რომ ელენე ცაციას რძალი იყო. კი, რა თქმა უნდა ვიცოდე. მერე ძმას არ უნდა უთხრა ვის რძალს ოჩალიჩემი, ჰა? არა, არ უნდა უთხრა. რა მნიშვნელობა აქვს? ესე იგი მე რომ ცოდნო და კოტეს შვილი იყო, ხელს არ დავარტყამდი. მე რომ ცოდნო და ცაციას რძალი იყო, გაუპატიურებას არ დაუპირებდი. ადამიანი თუ კოტეს შვილი ან ცაციას რძალი არ არის, რა უნდა გააკეთო ეს? მოიცა. ეგ სიტყვები უკვე ერთხელ ვიღაცამ მითხრა. ხო, ყველა ნორმალური ადამიანი ზურა ამას გეტყვის. მაგრამ ეხლა ეგ მე არ მაინტერესებს. აბა მომიყევი ერთი რა ხდება. რა ხდება? ლევანი მოსაკლავად მომივარდა, აი რა ხდება. თავში ვინ ჩაარტყა მაგან? შენ ჩაარტყი? თუ შენ ჩაარტყი. რა მნიშვნელობა აქვს ვინ ჩაარტყა? მითხარი ერთი. ის მნიშვნელობა აქვს რომ ლევან აბულაძე კომაშია და გადარჩება თუ არა არავინ არ იცის. მართლა? მართლა. სოი. არ მინდოდა იცი. მაგრამ კაცი იარაღით რომ შემოგივარდება და მოკლას დაგიპირებს. რა უნდა ქნა მაშინ, ჰა?
კოდე სადერა სახში მე დავჭები აქ არა შეთქვნა ვიყო ორი რამე არ გიძინია ხოში მოვატყუე ცოტა თვალე ზაზამ რა თქვა რატო დამძიმდაო სიტუაცია აიც ალათიდან არ გამოდის თავზე ადგას აიც ზაზა კარგი იქიმია ძლიერი სპეციალისტი ხოდე ნახე თუ არ გამოუძვრებით დამიჯერე რა აუცილებლად გამოუძვრებით იცოდე ეცი შოთა ეცი ჰო რამე ხوار გაგიგია არაფერი მაგის ნაცალაც რას ფიქრობ ეს უნდა იქნა ეს ამბავი არაფერი არ ვიცი შოთა მართლა არ ვიცი დანელიაზე ხო არა გაგიჭვი თემურის დაავარლე და გამირკვეს ყველაფერს გამარჯობა ზაზა რა ხდება როგორ ალევან ზაზა რა შეასაქმე რა შეასაქმე და რისიც მეშინო და ის ხდება რისიც მეშინო და იმის აცილება ვერ შევძელით ახლა ის მითხარი რატო შეუვარდი იმ ღამით ელენეს არაფხიზელ მდგომარეობაში ვიყავი და მინდოდა პატარა ელენე დამესაჯა ამ ყველაფრის ფასად ხო იცი ყველაფერი ამის ბრალია ვისი ამის რატიმ ჩაარტყა თავში შენ ახლა მომისმინე შენ გაფუჭებულ საქმეს ხოს ნუაბრალებ ამიგე კაცებს ვერაფერი დააკელი ახლა ქალებზე გადახვედი ხო ზურა ასე არ არის ძმაო ამიხსენი რა ამ ყველაფერს რა ქვია მე ჩემი ქონების დასაბრუნებლად ვიბრძვი და ვიბრძოლებ შენი ქონების დასაბრუნებლად იბრძოდი ახლა ძალიან ძნელი იქნება ამ ყველაფრის დაბრუნება დამცინი არა არ დაგცინი ხო ქონდა ყველაფერი ქონდა მაგრამ დაკარგე იმიტომ რომ კოტეს დაუწყე ბრძოლა და ყველანაირი გზა კოტესთან მისასვლელი ყველანაირი გზა შენ მოიჭერი არა იცი როდის მოვიჭერი ყველანაირი გზა როდესაც კოტე ჩემგან ისე გავაბუნძულე როგორც ერთდროს მამაჩემი გააბუნძულა კოტემ კოტეს ახლა შენთვის არსალია ზურა მაგრამ მოიცლის იცი შენ რომ მოიცლის და მერე ვნახოთ მამა რო გაიგებს ამ ამბავს იცი რა მოუვა არა მამიკომ ეს ამბავი არ უნდა გაიგოს ესე იგი მოვატყუო ხო მამაო მოიტყუე და მერე ლოცვებში მოინანიე ჰა შენ გგონია რომ ის თავისით ვერ გაიგებს დაზმირის ამბავსაც ნოეტყვე დაზმირი ისეთი კაცია რომლის ჩამოსვლაც დამალული არ დარჩება ყველაფერს მე მივხედავ სურა ერთხელ და სამუდამოდ ეს ყველაფერი როგორმე უნდა დავამთავრო როგორმე არა როგორც მე ვთვლი საჭიროდ ისე უნდა დავამთავრო შენ როგორც თვლი საჭიროდ შენ თავსაც უნდა და სხვა ადამიანებსაც მე უკვე ისე შევტოპე რომ უკან
უკან ვეღარ წამოვალ ძმაო, გისმის? მე მესმის და მინდა რომ დაგეხმარო და შენ არ გესმის ჩემი. ახლა დაზმირი უნდა ვნახო. დაზმირი? ხო, ისე აინტერესებს როგორი მამაო ხარ. ხო, ის ისეთივე ბიძაა ჩემი, როგორიც შენი, ხო? დაველოდები. ძალიან მძიმედაა. სამწუხაროდ ტვინის შეშუპება განვითარდა. სუნთქვის ცენტრის გაჩერება რომ გამოგვერიცხა, ზურგის ტვინის სითხე გამოუშვით. რა ვიცი, ყველაფერი გავაკეთეთ, რაც შეგვეძლო. ზაზა, ხომ გადაიტანს ამ გავრთულებას ლევანი? ძლიერი ორგანიზმი აქვს და წესით უნდა გაუძლოს. კიდე რა გართულებებია მოსაუდნენ? ამ ეტაპზე მთავარია შეშუპების პროცესი შევაჩეროთ და ტვინის ღეროს ჩაჭედვა არ დაუშვათ. სასუნთქის ცენტრი არ უნდა გაითიშოს. შემდეგ უკვე დინამიკაში დავაკვირდებით და ისე უმკურნალობთ. ეს კრიზისი ამდენ ხანს შეიძლება რომ გაგრძელდეს საზა, ჰა? რა გითხრა? ამ ღამეზე ბევრი რამეა დამოკიდებული. ასაგებია. ხელოვნურ სუნთქვაზე გადავიყვანეთ. და სასუნთქის სისტემის ელექტროიმპულსურ სტიმულირებას ვახდენთ. გეხმარებით რათა სუნთქვა შეძლოს. რაც მთავარია, გული უძლებს და მუშაობს. და რაიმე მედიკამენტით შეიძლება ამ პროცესის დაჩქარება? სამწუხაროდ ამ პრობლემის ერთპიროვნული პანაცეა არ არსებობს. აქ ძირითადად შარდენი და ნეიროლეპტიკური პრეპარატების გამოყენებაა შესაძლებელი. შანსი რამდენი გვაგზავს? უახლოესი მეთოდებით კურნალობთ ლევანს. ისრაელში აშდოდის კლინიკის პროფესორ დუდუ ავათთან და მის კოლეგებთან ყოველ 2 საათში ერთხელ ვაწყობთ კონსილიუმებს. რომ არ მოგატყუო ჩემო კოტე, შანსებზე ლაპარაკი ამ ეტაპზე ძალიან რთულია. ახლა შოთა რა შეეცი საქმე, ჩვენ ვერ ვაკონტროლებთ მიმდინარე პროცესებს. სამწუხაროდ დაავადება ფლობს ინიციატივას. ყველაფერი კარგად იქნება, კოტე. ლევანი იცოცხლებს, გაიგე ბიჭო, სხვანაირად არც იფიქრო. ო, იცი. შოთა. ეცაში კიდე. ლოზანის უნივერსიტეტთან მექნება ვიდეო ხიდი. იქ ჩემი კოლეგა, შვეიცარიელი პროფესორი, შტრასერი მუშაობს. მას ჰქონდა ანალოგიური პრეცედენტები. და შენ წარმოიდგინე სამივე შემთხვევაში გამარჯვებული გამოვიდა. ზაზა. ძალიან დიდი მადლობელი ვარ შენი, რომ არ ნებდები. ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ, ხო? რა თქმა უნდა, ეს კრიზისი უნდა დავძლიოთ. და მერე მოსალოდნელი მენინგიალური გართულებები გაცილებით ადვილად დაიძლევა. ახლა მთავარია შეშუპება შევაჩეროთ. შენ შეაჩერებ, ზაზა. მე ვიცი. შეაჩერებ. დაზმիր, ბაბულიკ. დადი. Васико! Кинаган вергицани, შეოჯახაში ნებულო. Святой отец. Да, батюшка. Რამდენი ხანი არ მინახი ხარ ბიჭო? ძალიან დიდი ხანია, დაზმիր, ძალიან დიდი ხანია. და მაგას არ გეუნები, როგორ ახარ? არა მიშავს შენ? ბარკა სტარიკოვსკი. შენ როგორ მოხდი აქ, ვინ მოგიყვანა? მოგაგენით. რაღაც საქმე მაქვს შენთან. გადით იქ უღნაში რაღაც საჭმელებია და ჭამეთი. ისო წამოდი.
ბატუშკა, დამენახვერთი კიდე კარგად. Красавец. Молодец. კარგად გამოიყურები, ჩემო ვასო. მიხარია ძალიან. ზე ბუხუტისთვის ხო არ გითქვამს? ჩემ ჩამოსვლაზე. არა, არაფერი მithქვამს. ისე თვითონ გაიგებს. ხო, იცი გაიგებს. მაგრამ მანამდე მიდოდა რაღაცა გვეშველა ამ სულელისთვის. სუსტად მაღაზი სალაპარაკოდ დაგიძახე. მე შენ. ძალიან სერიოზული სალაპარაკოა ეს. შენ ზურამ დაგირეკა და მაგიტო ჩამოხვედი, ხო? არა, აბა მე საიდან ვიცოდი. დამერეკა და მთხოვა, დაზმირი ბიძი. მიჭირს და ჩამოდიო. მითხრა და წამოვედი. აბა რა, რისთვისა ვარ მე თუ ვარ? ო, შურის ძიებაში უნდა დაეხმარო, არა? აბა ყველამ თავის საქციელზე უნდა აგოს პასუხი. და ეს ლიონ ხაჭელ გრეხი ატმალივად მე რაში მჭირდებოდი, აგერ არა ხარ შენ. შენ თუ გიფიქრია რა მოყვება ამ ყველაფერს. ჯერ თქვენ იძიებთ შურს, მერე ისინი იძიებენ, მერე ისევე თქვენ და რა იქნება ბოლოს? ვასო, ბოდიში, მამაო. ჩემი საქმე და ცხოვრება ეგ არის სწორედ. და ამისთვის დამიბარა მეზურამ. შენ ხო იცი რაც მოხდა? ვიცი, მაგრამ ამ საქმეში მე ჯერ არ ჩავრეულ ვარ. ჩამოსვლა არ მაცალა მაიმუნმა, ხან ეცა იმ ხალს წელში, ხან აქეთ ეცა, ხან იქეთ ეცა. აგერ კიდოა ის ბიჭი ძალიან ცუდად არისო. დღეს შემატყობინეს საავადმყოფოდან. და თუ იმას რამე დაემართა, ხანა მე არ შველის ამას არაფერი. უფრო გაუარესდა, ხო? კომაში ხო იყო. ეხლა კიდე რაღაცა უბედურება შეყრია, რა ვიცი. და მე რო ჩამოვედი უთხარი ზურიგო შულო, მე შენს გვერდით ვარ ყოველთვის მეთქი. და ხოჭიშ ბლядь უგასრავად მამა. თუ გინდა დღესვე გავწმინდავ მაგათ მეთქი, მაგრამ მე მივედი იქ ჩემს ახლობელთან. ო, ცაციასთან. შენ საიდან იცი? რა მიხვედრა ამას უნდა ეხლა შენ პირველ რიგში ცაციას ნახავდი. ო, ცაციასთან და იმან მითხრა თლად მასე არაა საქმეო. მე კიდე ვნახე ერთი ორი კაცი. და იმათმაც მითხრეს რომ ხელწამოსაკრავი კაცი არაა კოტეო. ხო და ხელწამოსაკრავი კაცი რო არ არის, ამან მოინდომა თავში ხელის წამოკვრა ზუსტად. ო, თანაც ესეთი მელოჩნი რაღაცებით, ბლядь. რა მჭირს კაცო, ბოდიში. ახლა მე არც მაგის იმერიდება და არც მეშინია. მე ჩემი უკვე მოვჭამე და რომც დავიბრიდო, ჯანდაბა შემითავე. აგერ რაც მაქვს თქვენი ეს ყველაფერი. მაგრამ ეს ბიჭი იღუპავს თავს, ეს სულელი. ნესპრავედლივი არ უნდა იყოს კაცი. მე უთხარი კიდეც, შენ მოსაკლავი ხარ ბიძია მეთქი. და ის კაცი რომ მოგივარდა სახლში დასაბრედად, მართალი იყო ის მეთქი. დაზმիր მე და მამა ჩემიც მაგას ვფიქრობდით ზუსტად, რომ რატომ დაემართა ამას ესეთი რამე. მეც ბევრი რამ ჩამიდენია. შენ ძალიან კარგად იცი. ცუდი. მაგრამ ეგეთი არ მახსოვს. ესე იგი შენ გინდა თქვა რომ დაგაინტერესებს ვის დაემსგავს აზურიგო? ბიძამის. აგერ მე. მაგრამ მე ამისთანა დეშოვის აქციელს ახალგაზრდობაში ახლა ტემბოლე. არაფრით არ ჩავიდენდი, მამაო. ბოჟე უპასი. აზმիր, ახლა ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმაზე, როგორ უშველოთ ამ საქმეს, გესმის? და ამ წუთში ჩვენ ვერაფერს ვერ ვიზამთ. ეს დამოკიდებულია იმაზე, გადარჩება თუ არა ეს ბიჭი. თუ გადარჩა ხო კარგი. იბდგებ, მოვდგებით.
ვიღაცას ვნახავ და გავაკეთებთ. მაგრამ თუ არა, მაშინ ამას არაფერი არ ეშველება. უნდა წავიდეს აქედან. მე ვუთხარი, უნდა ჩემთან წამოდი. უნდა სხვა ქვეყანაში. ფული, ხარჯი გარანტირую. ვუთხარი და უარზეა. ჩემი ქონება უნდა დავიბრუნო. მაგრამ მე ვამბობ, თუ ლევანს რამე მოუვიდა, არ გამოვა ეს ამბავი. მაინც მოუწევს ასვლა. იმას დაზმირო ზურას შველა ჭირდება და უნდა დავეხმაროთ. როგორ? მითხარი და კი ბატონო. მოკლედ მაგას მე და შენ მოვიფიქრებთ როგორ. ზურას მამა ძალიან უყვარს, მაგრამ პატივისცემა აქ ორად-ორი ადამიანის. ჩემი და შენი. ნახოთ. დანელიასთან საინტერესო ამბავი დატრიალდა. ბევრად უფრო საინტერესო ვიდრე მისი დაჭრა. ხო, ადრე დანელია დაჭრეს, ახლა დანელიამ დაჭრა, საგიჟეთია. ისე რა საინტერესოა. ჯერ კაცმა მანქანა გააღო, დაჯდა, მიდიოდა სადღაც თავის საქმეებზე დაჭრეს. ახლა იჯდა კოკაინს ხმოსავდა და მოსაკლაოდ მიუწვიდა. თავში ცავდა რა. ფორმალურად მასე გამოდის. ხო, მაგრამ იმ წინაპირობებს თუ გავითვალისწინებთ? იმ წინაპირობებს თუ გავითვალისწინებთ, მასე ძალიან ბევრი ყავს გადამტერებული. ლევან ნაბულაძეც გაამწარა. წარმოიდგინე ნიშნობის დღეს მოსაკლავად აუვარდა. ჩვენ უკვე ვიცით, რომ ქალის გულისთვის გამწარდა ასე ძალიან. ხო, ისა რა ქვია. ცაცია ახალაძის რძალია რა. დიახ. ნიშნობის დღეს მიუვარდა სახლში გასაუპატიურებლად. დასამო. შემთხვევით იქ აღმოჩნდა დეკანოზი ბასილ. იგივე ვასო დანელია, ძმა, სურას ძმა. შემთხვევით გადაურჩა ელენა, ეგ რო არ ყოფილიყო, არ ვიცი. რამდენად სანდო წყაროა? ნამდვილად სანდოა, თქვენ მას იცნობთ. ვიცნობ? ხო, მივხვდი ვიზეც ალაპარაკი. ხო, ექიმები ვერ ამბობენ. ლევანი გადარჩება თუ არა. ამასობაში დანელია იმალება. იმალება? სად? სამეგრელოში, სოფელი ნოსირი. დაზმირ დანელიას ნათესავებთან. პოლიციამ იცის ეს მისამართი? არა. ჯერჯერობით ნოეთყვი. იწვალონ ცოტა. დანელია საერთოდ მე მგონი ტყუილა ემალება პოლიციას. არც ელენე უჩვის, როგორც მე ვიცი. არა, რა თქმა უნდა. არა. რაც შეეხება ლევან აბულაძის დაჭრას, მე მგონი პოლიციას უკვე რაღაც სიგნალიც აქვს მიღებული. დიახ, პოლიციამ მერსედესის ყველა შავი ჯიპი შეამოწმა, მაგრამ ვერაფერი იპოვა. რას იპოვიდა, თუ არაფერი არ არსებობს. მაგრამ პოლიციას მალე ალბათ ეჭვი გაუჩნდება. ეჭვი გაუჩნდება? კი. მაგრამ ზურა დანელიას მიმართ მე მგონი ჯერჯერობით არა. სამაგიეროდ კოტი აბულაძე იფიქრებს. ისე ზურა დანელია უფრო ალბათ კოტე აბულაძეს ემალება ვიდრე პოლიციას. დაზმირ დანელიაც ჩამოვიდა. დარწმუნებული ვარ ამ ამბებთან დაკავშირებით არის ჩამოსული. მიშველეთ ლევანია ცუდად. წავდი ჯარგი სასიცოცხლო ხომაჩვენებელმა იკლო, გული ჩერდება. დეფიბრილატორი ჩქარა. მიშველეთ. გემუდარებით მიშველეთ. ოდე მოკიდე შეხოთელი და დავტოვე თუ შეიძლება. დავიწყე. კიდევ.